მოვედით გიოსა. გამარჯობა ჯოქი. შეჯამე ნაყინი. კი. გიო ნახოთ სად არის? აი შენ ჭამე ეგეთ. კარგი. იცი ოხტად ხარ, კარგად ხარ, შენი ხუხნა ვნახო ერთი რა ხდება. აქ ლუც შემპირდი სად არის? ეგერა. რომელი ლუდია? ყაზბეგი. ღვინო, არაღი. არა, ლუდი. სამწვანე რავი, ყველაფერია. კაი ბატონო. წავიდეთ ერთი. რასპანნა იყიდე ვნახო. ეს პაცლანოვი გოსტი. კაი ფერია. კაი ზბანა, ვიჯი. კარგია. აი, კომპიუტერი ყველაფერია. აა, პრავუგები ყოფნის, ა. კარგია. კი, კაი ზბანა. აშკარად კარგია. ზემოთ ჩასაწყობია, კარგია. აქ მეორე სპანა ვნახოთ ერთი. სად ხარ? ო, კაი, მოადუღე. მეორე სპანაც. კაია ბიჭო, ეს ქვემო სახლი. კაი მოწყობილია, ეს აგურის სახლსაც მოვაწყობ გემოზე. აგერ დიდი ფანჯარა ყოფილა. კარგია. მეტალოპლასმასის ფანჯრები, ესეც გიო. ვიდე ზალაში. ნახო ეს ზავა. ეს რამდენად იყიდე? 350. ვერია ბიჭო მაინც. ეს ზალაში გავდივარ. ესენი დინამიკები. დინამიკები იყიდე, ხო? Диван, кровать есть, кресло есть. კაპიტალური ხისგარები, აი ჟურნალი სტოლიკი გჭირდება. მუხისგარებია, პატარაჯები. მუხისგარებია, ვიცი. ნოხები გარეცხიე, ხო? კი. კარგია. ო, კაი მაგიდა გინდა, კაი სკამები და ჟურნალის სტოლიკი. და ისა ბუფეტი. ამ კედელს მიადგამ აქ. იქნება კარგი. ის სკამები ვარგა? სკამები ვარგა? კი, სკამები კაია. კაი, დაამატებ კიდე. კი. კაი ბატონო. Everything okay. მოკლედ ეს არის ქვემო სახლი გიოსთან. ზემო სახლი ჩანს ფანჯრი დავითო. ეს არის აგურის კაპიტალური სახლი აგერ. პატარა წარემონტება უნდა და ავეჯს გამოცულა. ეზოში ციტრუსი, პორტოყალი, ლიმონი, მანდარინი ხარობს. ვადუღე ყავა ეხლა და დავლიოთ.